ჩვენო ემიგრანტებო, მე არ მაქვს დაწერილი ტექსტი, რაზე უნდა გესაუბროთ და რაც გულიდან ამომივა, იმას გეტყვით. მე 2 წლის განმავლობაში მოვიარეთ ნახევარი მსოფლიო რამის და შევხვდი ძალიან ბევრ თქვენთაგანს. და ვიცი რა, რამხელა შომას გადიხართ უმძიმე სამსახურებში. თქვენ მოგიწია თქვენი სამშობლოს შვილების და ოჯახების მიტოვება იმისთვის, რომ გადარჩენილიყავით. ერთს და მთავარს გეტყვით. გამოსავალი უკვე არსებობს. მე ჩემი ხელით შევქმენი ეს პოლიტიკური პარტია, რომელსაც ძალუც შეცვალო სისტემა. თუმცა ფინანსური მხარდაჭერის გარეშე ეს შედეგი ვერ მიიღწევა. თქვენში ძალიან დიდი ძალაა, არა მხოლოდ ფინანსური მიმართულებით, არამედ ინტელექტუალური მიმართულებით. თქვენ ყველაზე კარგად ხედავთ შორიდან, რა დღეშია ქვეყანა. დღეს აქ მაცხოვრებელი ადამიანების შეგუებულია გარკვეულწილად იმ რეალობას და ხელი აქვს ჩაქნეული ბევრს. ამიტომ ემიგრაციამ უნდა შექმნას მუხტი და მე ვიქნები თქვენი პირადი მესენჯერი აქ. თავარი, რასაც გპირდებით, არის ის, რომ გიორგი გაგნიძე არასოდეს არ გიღალატებთ. ეს არის ჩემი თავარი აქტივი დღეს. შედეგი და წარმატება გარანტირებული არ არის, ამას ყველა ხვდებით, მაგრამ ჩვენ თავთან უნდა ვიყოთ მართლები, ჩვენ შვილებთან უნდა ვიყოთ მართლები და მაქსიმალური უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ სისტემა შეიცვალოს. პოლიტიკური ნაგავი უნდა მოშორდეს სისტემას. 6 თვე გვაქვს დარჩენილი არჩევნებამდე. ყველაზე მცირე დაანგარიშებით 2 მილიონი ლარი ჭირდება პარტიას იმისთვის, რომ მინიმალური რამ გააკეთოს, რომ ხალხზე გავიდეს. პროგრამა მაქსიმუმით 22 მილიონი ლარია საჭირო იმისთვის, რომ მთელი საქართველო მოიცვათ, ფეხზე დავაყენოთ. ეს ხნება სატელევიზიო რეკლამები, ეს ხნება ყველა დიდ ქალაქში ცენტრალური შეხვედრები, სცენების მოწყობა, აუდიო სისტემები, ორგანიზება. ეს იქნება 3000-ზე მეტი ადამიანის დასაქმება იმისთვის, რომ მაქსიმალური აგიტაცია მოხდეს და ინფორმაციის მიტანა მოხდეს ყველა ოჯახამდე, რომ ისინი მზად იყვნენ სწორი ნომერი შემოხაზონ არჩევნებზე. ეს არის PR კომპანიის დაქირავება, რომელიც დაგვეხმარება უფრო სწორად გადავთარგმნოთ ყველა ჩვენი მესიჯი და ყველაზე იყოს მორგებული და გასაგები. ეს არის პროფესიონალების გუნდის დაქირავება, რომელიც ყველა მიმართულებაში მინიმუმამდე დაწევს შეცდომებს. მე მაქვს თქვენი მხარდაჭერის იმედი, საქართველოს აქვს თქვენი მხარდაჭერის იმედი და ჩვენ უნდა ბოლომდე დავდოთ ჩვენი თავი, თუ ნამდვილად გვინდა შედეგი. ყველა სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ საქართველო ელოდება ეგრეთ წოდებულ მესამე ძალას. მესამე ძალა უკვე არსებობს, 100% დამოუკიდებელი და სუფთა. უბრალოდ ეს ყველა ადამიანამდე უნდა მივიტანოთ. ხოდ ეს არის გასაკეთებელი. შევქმნათ ერთად მომავლის საქართველო, ფენომენალური მომავალი ჩვენი შვილებისთვის, რომლის ყველა რესურსი გაგვაჩნია. საქართველოს უმთავრესი იმედი ხართ თქვენ.